ხოვეთ, მემუდარეთ, გუშინ ასაფთხოვეთ, გუშინ წინასწარფთხოვეთ, რომ ხელფასები, მიზერული თანხები დაერიგებინათ, რომ ოჯახებში მიგვეწოდებინათ ჩვენი თანხები, რაც აქვს გამოშავარი და გაგვანაგრძო მუშაობა. მუშაობა რომ გაგვაგრძელებინა, მაგრამ ეს მოთხოვნა არ შეისრულეს და ფრთხოვეთ თქვენი მოსვლა. და ეს არ ჩვენი თხოვნა. თუ ხვალე თანხებს არ გაგვისწორებენ, ბაღი დაიკეტება. ყველა ერთბაშად აი ვისაც უყურებ ხელოსნები ვიცავ. მოტრიალდი დაგალო ზურგი შემახტია და რაც ერთხმა უყურე. მოტრიალდი და ყველა მერტან გამოჩვენ კაცო. მარტო მე კი არა ვარ ახლა მე ვერ გივიგე. ფი ფი ესე ყველა მერტბაშად ვიძახით. აი მარტო მე შეიძლება მარტო მგავაკეთო და მე საციხეთ გავიხედო საქმე, მაგრამ იმიტომა 4 არასრულწლოვანი ხუჭა და ყოჩამ შეერი მყავს ერთ კვირაზე მეტია უკვე. და მიზერული თანხები 50 და 100 ლარი და 500 ლარი ვერ გადავრიცხეთ ოჯახებში. აი ეს პრობლემა გვაქვს.